მოკლედ, ახალ წელს სასურველია გოზინაყი, საცივი, ხაჭაპური და 1000 რამ. მაგრამ წვადი ისე ჭირდება ნებისმიერ სუფრას, როგორც ადამიანს ჟანგბადი. მახაშრამა. ზედმეტი ჟანგბადი არ არის. ორი ჟანგბადი. ხაშრამის გარეშე სუფრა როგორც კონსტიტუციიდან ამოახიო, ხო იცი ეგ ბურცელი, იგრია ის. ამ წუთში მწვაძე მაქვს საუბარი, ხაშლამაზე შემდეგ გამოცხადება იქნება. კი ბატონო, ეგ არის მთავარი პრინციპში და მე თუ მკითხავ, როდესაც მაყალი გახურდება და ზედმწვადები იწვება, ისეთი სუნი დგება, რომ ჟანგბადსაც კი დაავიწყებს ადამიანს. უი, ბატატა გზოვრელების სიმღერით შენ ჩემს გულში.